Καλώτονο Πρεσιδέντο, πάτονο Πρεμιέρ Μινίστρο, πάτονο Πάρλαμε της Ταυζδομάρεο, Ταυρομπίσα τα Πάρλαμε της Πάτριψε Μουλό Τσεύρεμπο, με ουπεσίο, πάτονο Ταύδα του Σάλεμπης Μεταούρο, πάτονο Γενερλεμπο, Οπίτσρεμπο, Σερζάντεμπο, Καπράλεμπο Ταριγκίτεμπο, Πάτριψε Μουλό Στούμρεμπο, του Ήρπασο Τάνα με Μαμουλένο, Κύλο Τσαουτ, Σάκαρτολος Τάμου Κιτεμπλόπις Τρέσι. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობის დღე განასახიერებს საქართველოს მოქალაქეების თავგანწირვითა და გმირობით გაჯერებულ მუდმივ სწრაფვას თავისუფლებისაკენ და თავისუფლება მოპოვებული სახელმწიფოს ბრძოლას დამოუკიდებლობისათვის. სახელმწიფოებრიობის მრავალსაუკუნოვანი ისტორია, ქრისტიანულ ღირებულებებზე დაფუძნებული ტრადიციები, სხვადასხვა ეთნოსისა და აღმსარებლობის წარმომადგენლების მიერ გამდიდრებული იდენტობა, ტოლერანტობა და მრავალათასწლოვანი კულტურა წარმოადგენს ჩვენი სამშობლოს სიძლიერის საფუძველთა საფუძველს. 26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას დაბადების დღეა. მერაბ კოსტავა ზვიად გამსახურდია ეროვნული მოძრაობის თავკაცები მათ უდიდესი წვლილი მიუძღვით ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის აღდგენაში. დიდება მათ ხსოვნას. ეს დღე მინდა განსაკუთრებით მიულოცო თავდაცვის ძალების წარმომადგენლებს. თქვენი მხედრული სულისკვეთება და მაღალი პროფესიონალიზმი არის ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის ფარი. ქართველი სამხედროების პროფესიონალიზმი და თავდადება საზოგადოდ არის აღიარებული. საქართველოს თავდაცვის ძალები ურთიერთთავსებადობის თვალსაზრისით მოწინავეა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ასპირანტი და პარტნიორი სახელმწიფოებს შორის. ეს აღიარება მაღალი პროფესიონალიზმის და უდიდესი თავგანწირვის ფასად არის დამსახურებული. საქართველოს დამოუკიდებლობა სხვადასხვა თაობის გმირების თავგანწირული ბრძოლის შედეგია. მინდა პატივი მივაგო ყველა იმ გმირს, რომელთაც სიცოცხლე შესწირეს ჩვენი ქვეყნის თავისუფლებასა და მსოფლიო მშვიდობის დაცვას. ქეც ვიხრი თითოეულის ხსოვნის წინაშე. მინდა განსაკუთრებული პატივისცემა გამოხატო მათი ოჯახების მიმართ. თქვენ აღზარდეთ გმირები. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო ჩვენ სახელოვან ვეტერანებს, რომლებიც ღირსეულად იბრძოდნენ საქართველოსთვის და მისი უკეთესი მომავლისთვის. საქართველოს დამცველებო, თქვენი თავდადება ფასდაუდებელია. ვულოცავ და დიდ მადლობას ვუხდი ჩვენს დაჭრილ დაშავებულ მებრძოლებს, რომელთა დაუმარცხებელი სული სამაგალითოა ყველა ჩვენგანისათვის. რეკრუტებო, მოგესალმებით. გილოცავთ 26 მაისს. თქვენ ისტორიულ დღეს დადეთ ფიცი და შემოუერთდით საქართველოს თავდაცვის ძალებს. ჯერა ეს გადაწყვეტილება მუდამ იქნება თქვენი და თქვენი ოჯახების ერთ-ერთი ყველაზე საამაყო დღე. დარწმუნებული ვარ, პირნათლად მოიხდით თქვენ სამხედრულ ვალს საქართველოს წინაშე. რეკრუტებო, თავდაცვის ძალები ერთი დიდი ოჯახია, რომელიც აერთიანებს საქართველოს ყველა მოქალაქეს და აქვს უზენაესი სახელმწიფოებრივი მიზანი: დაიცვას ჩვენი სამშობლო. დამოუკიდებლობის დღეს ულოცავ ყველა იმ ადამიანს, ვინც თავისი შრომითა და მონდომებით ქნის ჩვენი ქვეყნის ძლიერ და ნათელ მომავალს. ჩვენს ექიმებს, მასწავლებლებს, პოლიციელებს, უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებს, საჯარო მოხელეებს, მეწარმეებს, ფერმერებს, ყველას, ვისაც თავისი წვლილი შეაქვს ჩვენი სახელმწიფოს მშენებლობაში და გაძლიერებაში. ყველანი ერთად ვაძლიერებთ დამოუკიდებელ სუვერენულ საქართველოს, რაც მისი ყველა მოქალაქის თვითრეალიზების, განვითარებისა და ეკონომიკური კეთილდღეობის წინაპირობაა. ზუსტად ასეთი საქართველო დაიმკვიდრებს თავის ღირსეულ ადგილს ევროპულ ოჯახში. მინდა მივმართო ჩვენ აფხაზ, ოს, დებს და ძმებს. მხოლოდ ერთიან, ძლიერ და თავისუფალ საქართველოში შევძლებს საკუთარი იდენტობის დაცვას და გაძლიერებას. სწორედ ერთიანი საქართველოა და არა ოკუპაციით გახლეჩილი სამშობლო კეთილი მომავლის საწინდარი. ტკიცედ მწამს, ჩვენ დავიბრუნებთ ერთმანეთს. კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. გისურვებთ ჩვენი ქვეყნის გაერთიანებას და გაძლიერებას. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი.